გაუმარჯოს, გაუმარჯოს. დეტა იცოდეთ აი იქ რა ფორმაზე ვზივარ, ამ სიმაღლეს კამზე ვზივარ, როგორც ბირჟა ვიკი კაცი ისე, აი ესე. იმიტომ რომ ფეხზე რამაცვია რომ იცოდეთ. ეგა ხო, აი რაც თქვენ წარმოიდგინეთ ეგა. არ ყიანი აღარ, იმიტომ რომ იმდენჯერ მეცვა არ ყიანი, არა, მაშინ რომ მეცვა, ნასკებზე მაცვია. საერთოდ არ ამტკენს ხალხო, ხან ესე ვზივარ, ხან ესე ვზივარ, ხან ესე, ხან ესე, ხან ესე. არ ამტკენს. პარალელურად ვაკეთებ იოანე შარვალს, ჯვარე დიდი გადახვევით თუ ამოხვევით თუ რაცა ქვია მაგას. ხო და. და იცი ეს მოვაკუნიტო. თუ დაუმიზნე ნაყიდი კბილები ერთმანეთს. არ დაგინახიათ დაბლა რომ დავყარე. აი ფეხი გამეჭედა. გავაფუჭო ქალო. მოკლედ. გავაკეთე საჭმელი. პარალელურად ამ ტელეფონში მქონდა, კი არა და მაქვს, თუ აღარა მაქვს, ის გადაღებული ზეიმი მეოთხე კლასის. და მელოდებოდნენ რომ უნდა გამეკეთებინა და ამეტვირთა და რაღაცა Facebook-ზე ვერ ავტვირთე ცოცხალი თავით საათი და რაღაც წუთებია. ამიტომ ლაშას კომპიუტერში გადავიტანე, იმიტომ რომ ჩემი კომპიუტერი ვერ იტევს მაგ მეხსიერებისას. თან ერთი მაქვს უკვე გადაწერილი და გავანთავისუფლე მოკლედ რა ხვალისთვის. ხვალე ინტერნეტს ჩავრთავ. სავარაუდოდ ვლოგებს და რაღაცეებს ავტვირთავ. ალბათ. ოღონდ ვეცდები რომ 15 წუთიანებიც ამდე იყოს დაახლოებით რა 15 წუთიანებამდე, იმიტომ რომ იმის ტელეფონის ინტერნეტი 20 წუთიანს აი მე შეიძლება აი სასწავლებელს რო დაამთავრებენ, მაშინ აიტვირთოს. ხო და. არ ვიცი რას როგორ გადავიღებ ხვალ. ნუ სანამ წავალ ყველა ვარიანტში გადავიღებ. მე ხო შეგპირდით რომ პრეჩოსკით უნდა გადავიღო მეთქი. დღეს რაც ვიყიდე, არის აცეტონი ჩემთვის. რაც ვიყიდე არის აცეტონი. ხო და ამას ხვალე ვიზავ მე მგონი დღეს აღარ მაქვს. აშკარად აღარ მექნება ამისი თავი. რომელი საათია? 8 საათია ზუსტად. ეხა მეორე ტოტიც გასაკეთებელი მაქვს. ამისი. და ჩემი ის თეთრიც გადასაკეთებელი მაქვს, რომ უნდა გავამზადო წასაღები რაღაცები ესე ჩავალაგო და შევეშვა. და всё. და იოანე დღეს თუ ეშველება რომ გამოვიდეს აბანოდან მე შევალ. არა, კი არ მიწევს არც დღეს გუშინ, არც გუშინ არ მიწევდა, მაგრამ მაინც. ძალიან ზედიზედ მოგვივიდა ორივეს. ხო და ხვალე ყველა ვარიანტში არაყთან ერთად შევხვდებით, ყავასთან ერთად ხალხო რა არაყთან. ველაპარაკე, აი მე ყველაზე პასუხისმგებლის ის რო არის ეს სიტუაცია რესტორანს ველაპარაკე, ამ დროს, იმ დროს, ამ დროს, მერე ფოტოგრაფს ველაპარაკე და აი მე აი მაჟრიალებს როდის ჩამთავრდება ყველაფერი კარგად. აი მე ბარბარეს ბანკეტზე უნდა გავჩუდი, გავილიო, ხმარა მოვიღო. სადაც წავლენ წავალ. რამდენიც იქნება დასდები დავდებ. არა თუ ბევრი იქნება ვეტყვი, ცოტა ჩამოვაკლათ ხალხდო თქო. ანუ პასუხისგებლობისგან გავთავისუფლდები, იმიტომ რომ ერთი სიცოცხლე გავიარე. ყველაფერმა კარგად ჩაიარა, მაგრამ ხო გავიარე. რაღაცა ის რო გაქვს, ხო იცი, მოლოდინისა, ხვალინდელი დღის, აბა რა როგორ იქნება, ეგ დამემართა ეხლა. სანამ წავალთ დილით ვეცდები აქ მე და იონემ რამე სურათი გადავიღოთ. იქაც კი გადაგვიღებს ფოტოგრაფი, მაგრამ მეც ხო მინდა. მაგრამ მე ხო უფრო უკეთ ვიღებ. აი მე დედა. გოგო ყავისფერი ძაფი მქონდა დაბლა. დაბლა ჩასვლა ხო გეზარება. ამიტომ ვაკეთებ შავით. მაგრამ ყველაზე კარგი ის არის, რომ შიგნიდან აკეთებ შავით და გარედან არ ჩანს. ხო და თეთრითაც რო გამეკეთებინა, არ უშავ. თან მუქი შარვალია და არ ეტყობა. აი ეს არის ჯვარედინი და ეს არის შიგნიდან საერთოდ არ ეტყობა. აი ასე. ესე იგი ავკეცი, დაახლოებით ამ ხელები მოვაჭერი. ამას შევინახავ, არ ვიცი ხო ამ დრო შევინახავ, რამდენად იპოვით თქვენ ან მე რა შევინახე. მაგრამ რატო შევინახავ ეგეც არ ვიცი, მაგრამ მაინც იყოს. იოანეს ეშველა გამოვიდა. Всё? სად ხარ? თავი? არ მე კიდე მეგონა გამოვიდა მეთქი და შრალი რო გამოხველი თავი არ დაგიბანია მეთქი. და აბა გაგიშრა? ხო. ნუ ესე კარგა გაგიშრა? არ გამიშრა ეს. ამდენი ხანი რას აკეთებდი გაფიცებ? გადამრევს ეს. მოდი ერთ ხელი შევახებინე რა. მამა ჩემი მითხოვარ გამოხველი ახლიდან რომ შეაგდეს. არასველი აქ. აუ ერთხელ არ მახსოვს. მე ეს გამიცვი რა. არ მახსოვს რატო მაგრად ეზარებოდა მამას და ბანადა. დაღლილი იყო თუ ნაქეიფარ იყო თუ რაღაცა და ჩემმა შეაგდო ესე აბანაშდა. გამოვიდა 15 წუთი მშრალი. გავშრიო, მორჩიო. მე ჩემმა ძმამ მოტყვა. შევიდნენ. იცი რა პერიოდი იყო ძალიან ადრე, აი კრუჟკებით რო ბანაობდით ხოლმე ოდესღაც და შევიდნენ და ეს წყალი ისე დგა და ჩემი ძმეობრივ კაცო ეს წყალი მაინც გადაგვეღვარაო რომ ეჭვი მაინც ოქონოდა ხო და რაღაც ეგ გამოვიდა მშრალი თავით რომ ვერ არ დაუჯერე ბავშვს. აი ეგრე, ეხლა მეორეც დავიწყოთ. საჭმელი ვჭამე. კაი ხნის წინ და ცოცხალი თავით არაფერს აღარ ვჭამ. იქნებ დღეს დავიძინო. იმდენად მინდა დავიძინო, რომ დღეს მინდა დავიძინო და იქნებ საჭმელი მიშვრება იმას, რომ აი სიმჟავე. აი მთელი დღის მანძილზე რატო არ მაწუხებს? თუნდაც ელემენტარულ წეღან სანამ ვიდეოს ვაკეთებდი ზეიმს, აი იქ ვიყავი წამოწოლილი. თან ვიყავი მარჯვენა მხარეს წამოწოლილი, რომ წესით უნდა გაწუხებდეს. აი რვის მერე რა, რო იტყვის, რომ всё დრო გააქვს უკეო და მორჩა. ხო და არ ვჭამ, იქნებ წყნარად და მშვიდად იყოს, რავი, ნაღველია თუ რაც არის. თუ არა და ერთი სულიერი გაიტყიბება ეხლა. მე გავტყიბო. აუ ეხლა იოანეს საროჭკა უნდა დავტესტო. ნაკეცები ხო აქ რამდენად გაუთოვდება მასე. თუ მე აი გამოვიდა. უკაცრავად ხელს ხო არ გიშლით? კი ნამავს ჩემი უთო, მაგრამ იმედია კარგ გასწორდება და თუ არა და უნდა დავასველო. მე მგონი არ მოუწევს, რა ვიცი. ახალი საროჭკები გამიუთოვებია და არასოდეს არ დამისველებია, ნუ ჩვეულებრივ ნამიანი უთოთი. ისო თუ არა მაქვს. საჩუქრად ვიყიდე მე ეგ უთო და კარგად იყენებენ და მე თვითონ არ მიყიდია და ერთი ეგეც უნდა ვიყიდო აუცილებლად. ორთქლის უთო. რო აი ეგეთი რაღაცეებისთვის ნაუცბათევად, ელემენტარული ვეშოლ კიდე რო რაღაცას ჩამოხსნი და რაღაცა შელახული, ანუ გაუთოვებულს რო შეკიდავ და რაღაცას ჭირს, იმას ჩამოусმევ. ხო და ეგ არა მაქვს. ირინე მასწავლებელმა გამომიგზავნა სურათები. გადაუღია. მე რო ვიღებდი ეხლა ღონისძიებას. ყოველთვის მიყვარს ხოლმე ეგეთ ღონისძიებებზე მასწავლებლებზე თვალყურის დევნება, რომ ირე მასწავლებელი ცტიროდა. აი მეოთხე კლას რომ ამთავრებინებ და რაღაცა, თან ეგ მასწავლებელი, მანანა მასწავლებელი იყო იოანეს მასწავლებელი. იოანეს დაამთავრებინა მეოთხე კლასი. აი მე დედა. მოწერა, მოწერა. შენც ხო გინდა ფოტოებიო? მაიონეზი გავაკეთე. აი მე ხვალე რაც უნდათ ის გააკეთო, დილით არ ვაპირებ საჭმელებზე ფიქრსა. არ შეჭამო, ხვალე დიეტაზე იყვნენ. ესე იგი დილით ვისახევაძე რიტასთან მქონდა კონტაქტი წეღან. ნინოს არ ვენდე, მეთქი მართლა ჯვის ნახევარზე უნდა ვიყო და კიო. მაქსიმუმ 10-ის ნახევრამდე, 9-დან 10-ის ნახევრამდე მოვრჩები. მოვალ სახლში, მოვადუღოთ ყავა. დავჯდეთ, წავისვათ მანიკურები, არა ჯერ ქათმები გამოვუშვათ პრიჩოსკით. აი ესე მეფესავით უნდა ვიარო ხვალე. უბრალოდ მეშინია რამდენად. აი როგორ არ შევინარჩუნებ, კაი, 10-ისთვის რომ მოვალ და რაღაცა 1-3 საათში უნდა წავიდეთ. სკოლაში და კაი, ეხლა რა მართლა თავპირს ხო დავიბან, არა 6-ის ნახევარზე ძალიან ის იყო, ადრე იყო, თავიდან რო მითხრეს 6-ის ნახევარზე, მეთქი რა. 6-ის ნახევარზე რო გაიმზადები და პირველზე რა უნდა წახვიდე მერე. შანსი არ იყო, მაგიტო უარს ვამბობდი. აჰა. გავაბუთობოთ ეს. მოიცა ეს ის შუქია მე რომ მიყვარს. არა, ეს არის. ეს არის. კოსტოს არ უნდა არაფერი საერთოდ. რა კარგია. ეგა არ უნდა. მე მგონი ჟილეტსაც არ უნდა არაფერი. დავხსენი სულ ყველაფერი მიბმულ-მობმულები. არაფერი არ უნდა ჟილეტს. ანუ თვითონ ნაჭერიც ისეთი არის, რომ არ იმას შვება. აჰა. აი ამას გავაუთოვებ ნაკეცზე, ლაითად გავუსმე და მთავარია საროჭკა. აბა ვნახოთ ჯერ ამას ვიზავ. ამით სველით ამას ვიზავ და ნახოთ მერე საროჭკას რამდენად არ მოუნდება დასველება. ჩემი დრო როდის მოვა? აჰა. ესეც ესრე მზათა. გასწორდება? ცოტოთ. მურჩი. არასტოხი რა ვყავით? მოიტა აქ ჩავ დავკიდო. პრინციპში რამატო ვკიდებ. კლოები ამოვუწიო. აჰა, შარვალს ისე წავიღებ. მომე. всё, შენ მზად ხარ. ეხა უბრალოდ ის მაიკა ნახე, რა მაიკაც უნდა წავიღოთ იქ, რომ დავკეცო და ეგ არის. ეგ არის და ეგა. ახლა ჩემი დროა. ჩემი დასაწყები გარეთ იქ. არა, სად გარეთ? უი, აი, მანდატი. სად არის მაგალითად? და. შეინის კაბა ყოფილა. აბა დაინახე შენ. ნინო, ბურთზე შუქი დაამაგრე. ამოდი დაღამდა. ვერ არის. მე მგონი ამას გაუთოება არც უნდა. არაფერც არ უნდა. არც იჭმუჭება და არც არაფერ. არა, ეხლა რო გეცადა გაუთოება მანანა, აი იქნებოდა. მაინც. ამას კი ნამდვილად არ უნდა. ეს უნდა ჩავიტანო ეხლა და მოვაჭერო ცოტა ცერად. თუ არ მოვაჭერ მეზარება. არა მოვაჭერ წელიწადი. აუ, ეგრე ჯობია. დავიხალე ხალხო. ეხლა ამას მოვაჭრი, ამასაც დავდებ, დავამთავრე. წავალ, რო არ მიწევს მაინც, მაგრამ ვიბანავებ. დავწვევი და დავიძინებ, იმედია დამეძინება და ცოტა ადრე უნდა ავდგე. ბუძელნი კი მე მგონი არ დამჭირდება, ლაშა უნდა ადგე ცოტა ადრე. ხო და ეს, წავალი. ხვალ ეყავაზე ალბათ წესით მოვალ. და ხոր გავიკეთებ ჩხილებს. ხო რა მე ისეთი უნდა ჩავიცვა, რომ მერე აქ ჩავიხსნა და ისე გავიხადო, რომ თმები და მაკიაჟი არ ავიხიო. ხო და მაგაზე ცვალები ფიქრებ მოკლედ. წავედი ხა, ეს გავაუთოვო. გავუსმე უბრალოდ ცხელუთოს. და ეს ჩავკერო, თორე ხათ უნდა მომივარდება კვირაში 9ჯერ მეუბნაო და ჩაკერი. აი ესე უნდა მოვაჭრა. ესენი უნდა მოვაჭრა, ეს წიგნები უნდა მოვაჭრა. ყველაფერი. ხვალამდე.